საქველმოქმედო ასოციაცია გურიან პროექტის ფარგლებში ბავშვთა ადრეული განვითარების ხელშეწყობის სერვისი შექმნა გურიის რეგიონში საინფორმაციო შეხვედრა გამართა. შეხვედრას ბავშვთა ადრეული განვითარების პროგრამის საჭიროების მქონე ბენეფიციართა მშობლები, ბაგა ბაღების მენეჯერები და პედაგოგები ესწრებოდნენ. Შეხვედრის მონაწილეებმა ინფორმაცია გურიის რეგიონში ბავშვთა ადრეული განვითარების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის დანერგვასთან დაკავშირებით მიიღეს. Პროექტი მიზნად კვალიფიციური კადრების ადრეული ინტერვენციის სპეციალისტებად გადამზადებას, სერვისის განსახორციელებლად აუცილებელი მასტიმულირებელი გარემოს შექმნასა და სერვისის მიწოდებისთვის საჭირო ღონისძიებების გატარებას ისახავს. თან დავისაუბრეთ ადრეული განვითარების პროგრამის შესახებ, როგორ უნდა მოხდეს გამოვლენა საჭიროების მქონე ბავშვების, როგორ უნდა მოხდეს პროგრამაში გადამისამართება და ჩართვა. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ბევრი კითხვები წამოვიდა მშობლებისგან და ესეთი მსგავსი შეხვედრები ცნობიერების ამაღლების კუთხით კიდე გაგრძელდება. დღევანდელი დღის შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მინდა გითხრათ, ეს ჩვენ მშობლებისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ცენტრის გახსნა ნიშნავს მრავალი ბავშვის გამოყვანას იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც აღმოჩნდით. არის მშობლები, რომელმაც არ იცის ინფორმაცია და ეს აზიანებს ბავშვებს. ეს ცენტრი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი შვილებისთვის. ამ ცენტრის არსებობა ნიშნავს იმას, რომ მრავალ ოჯახში პრობლემები აღმოიფხვრება ან განახლდება. მადლობელი ვართ იმ სიკეთისთვის, რა სიკეთესაც ჩვენ შვილებს უკეთებს ეს ცენტრი. მოხარული ვარ, რომ გურიის რეგიონში დაიწყო ასეთი პროგრამა, იმიტომ რომ არ არსებობდა ამბეხანს და მშობლები დაჩაგრულები ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ შვილებზე ვერ ვახდენით სრულფასოვანი სერვისის მიღებას, ფინანსურად იყო ეს ყველაფერი განაპირობებული. მოხარული ვარ და მადლობელი ვარ.